მეოცე საუკუნეში ავტორიტარული რეჟიმების მთავარი დასაყრდენი მასობრივი ძალადობა და რეპრესიები იყო. გავიხსენოთ მაგალითად იოსებ სტალინის საბჭოთა კავშირში, მაო ძედუნი კომუნისტურ ჩინეთში და ადოლფ ჰიტლერი ნაცისტურ გერმანიაში. 21 საუკუნეში არადემოკრატიული რეჟიმების ფუნქციონირების ლოგიკა მნიშვნელოვნად შეიცვალა. ავტოკრატიზაციის პროცესი უფრო ნელა, თანდათანობით და შეუმჩნევლად მიმდინარეობს და არადემოკრატიული ლიდერები დემოკრატიულობის ფასადის შენარჩუნებას ცდილობენ. მასობრივი ძალადობის გამოყენება ამ ფასადურობას მარტივად გამოამჟღავნებდა, ამიტომ ისინი ძალადობას მხოლოდ უკიდურეს შემთხვევებში მიმართავენ. ძალადობის სანაცვლოდ არადემოკრატიული ლიდერები საზოგადოებრივ აზრზე კონტროლის მოხდენის მიზნით იყენებენ დეზინფორმაციას, პროპაგანდას, ინფორმაციულ მანიპულაციებს, პოპულიზმსა და შეთქმულების თეორიებს. ამ სტრატეგიით გამორჩეულ რეჟიმებს ხშირად ინფორმაციულ ავტოკრატიებსაც უწოდებენ. ეს სახელწოდება ხაზს უსვამს, რომ ამგვარ სახელმწიფოებში მთავარი იარაღი არა ძალადობა, არამედ ინფორმაცია. ინფორმაციული ავტორიტარიზმის ნიშნებს შეიცავს ქართული ოცნების მართველობაც, რადგან საზოგადოებრივი აზრის კონტროლის მიზნით ის აქტიურად იყენებს დეზინფორმაციას, პროპაგანდას, ინფორმაციულ მანიპულაციებსა და შეთქმულების თეორიებს. ამაში მისი მთავარი დასაყრდენი პროსახელისუფლებო მედია და სოციალური ქსელებია. ინფორმაციულ ავტოკრატიებში დემოკრატიულობის ფასადი შესაძლებელია ხანგრძლივად შენარჩუნდეს, თუმცა თუ არადემოკრატიული რეჟიმი საზოგადოებრივ აზრზე კონტროლს კრიტიკულ მომენტში დაკარგავს, ის დილემის წინაშე აღმოჩნდება. მან ან დემოკრატიულობის ფასადზე უარი უნდა თქვას და მოწინააღმდეგეების მიმართ მასობრივი ძალადობა გამოიყენოს, ან უკან დაიხიოს და ძალაუფლება დემოკრატიის სასარგებლოდ დათმოს. მიუხედავად რუსული კანონის მხარდამჭერი ერთწლიანი საინფორმაციო ოპერაციისა, საზოგადოებაში კანონის ხელახალ ინიცირებას მასობრივი პროტესტი მოჰყვა და ხელისუფლებას პროტესტანტების წინააღმდეგ ძალადობის გამოყენებაც მოუწია. მოსალოდნელია, რომ რუსული კანონის მიღების შემდგომ რეალობაში ხელისუფლებას კიდევ უფრო ხშირად მოუწევს დემოკრატიულობის ფასადზე უარის თქმა და რეალური ავტორიტარული განზრახვების წარმოჩენა.